Samt ist halt ja tits otisch, also da zur Versorgung alle mal oder blabla, aber kurz Tag verdient, kann nur am Ende mit Zut magen, ich will am Ende mit Komposition, mich für wie sie am Ende das ist halt Pink Floyd, das hat gerade aber gerade schon getroffen, das ist aber im Argenot, also da gebrundet, gerade zusammen, schwarze Kutte ist ich erzählt, aber Sponsor ist allein gerade die zum Sky Italia, aber aber da ist die Top Finalis gerade zusammen ist Tomari, das ist ein Interesse, Themen ist es auch ein Punkt, da wir sauber Brot Twin example dann politik kontext machase halbat oni tamar oboladze juridiuli dakhmarebis samsakhuris imeretis kutaisis biuro advokati halbatno tamar shuadgemshidobisa zalen didi madloba rom khart chventan ertat tam pirlad imqopebit ase rom aghsanishnavi faktia zalen mikharia rom khart chventan ertat rogorc aghunishna da zalen mishnalovani temis shesakhab visaobrot romelis arts meti da arts naklebi memkvidraoba da masan dakavshirebuli mteli rigi aspektebia moqet mogesalmebit kidav ertkhel mogesal მოგესალმებით ჩადგმშვიდობისა. დიახ, ძალიან საინტერესო თემა გაქვთ შერჩეული. მადლობას გიხდით, რომ ჩვენ სამსახურზე შეაჩერეთ არჩევანი ამ თემასთან დაკავშირებით. გვაქვს აღნიშნული საკითხების საკმაოდ დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ იურიდიული დახმარების სამსახური აგერ უკვე 2007 წლიდან ეწევა ამ საკითხებზე კონსულტირებას, ადვოკატო მომსახურებასაც სოციალურად დაუცველი პირებისთვის, საკმაოდ საჭირო სამსახურია, საკმაოდ ბევრი ბენეფიციარი ყავს. ახორციელებს როგორც სისხლის სამართლის საქმეებზე, ასევე სამოქალაქო საქმეებზე წარმომადგენლობას სასამართლოში, განსაზღვრული პირებისთვის ეს არის სოციალურად დაუცველი პირები და აი ზუსტად ერთ-ერთი საკითხი ჩვენი შეზღუდული წრიდან, რომელზედაც შეგვიძლია საადვოკატო მომსახურება გაუწიოთ პირებს, ეს არის სამემკვიდრეო დავები სასამართლოში, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვისაუბროთ თამამად გამომდინარე და თამამად კიბა. მეტად გამოცდილება ძალიან დიდი და დარწმუნებული ვარ ის სასამართლო დავები და პრობლემები, რომელთაც მოუმართავთ კონჩეს ადამიანებს წარმატებით დასრულებულა, გაგიხარებიათ მათი გოლები კანონიერების პარაგრაფში, რა თქმა უნდა, ამჯერად შევეხოთ თემას, რომელიც არც მეტი და არც ნაკლები მემკვიდრეობა. ერთი შეხედვით თითქოს ძალიან იოლი, მაგრამ ძალიან რთული მთელი რიგი ნიუანსებით. ალბათ თამარ მემკვიდრეობის რამდენი გზა არსებობს მიღებას გულისხმობ ამ შემთხვევაში, მიმოვიხილოთ თითოეული მათგანი. სამემკვიდრეო სამართალი ერთ-ერთი ისეთი სამართალი არის, სამოქალაქო სამართლის ისეთი დარგია, რომელიც ყველაზე სასიამოვნო ხასიათის არის, იმიტომ რომ მემკვიდრეობა ძალიან ხშირად ქონება რჩევად ადამიანებს, მაგრამ შესაბამისად თავისი გართულებებიც ახლავს. სამემკვიდრეოს მიღების ორი გზა არსებობს ქართული კანონმდებლობის მიხედვით, ეს არის მემკვიდრეობა ანდერძით და მემკვიდრეობა კანონით. Ну, განმარტოთ თეული რას გულისხმობს? კანონებით. კანონით მემკვიდრეობა გულისხმობს იმას, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსმა დაადგინა იმ პირთა წრე, რომელთაც შეუძლიათ მიიღონ მემკვიდრეობის ქონება, მაგრამ ვიდრე უშუალოდ გადავალთ ჩვენ ამ პირებზე, მინდა ცოტა მოკლედ ვისაუბროთ, რა არის სამკვიდრო ქონება და ვინ შეიძლება იყოს მემკვიდრეობელი, ხო? სამკვიდროში შედის ყველა ის ქონება, რომელიც მემკვიდრეებს, ანუ იმ პირს, რომლის სამკვიდროც უნდა გაიხსნას და რომლის ქონებაც უნდა გაიცეს, შესაძლებელი ეს არ იყოს მატერიალურად ქონება იყოს ყოველდებულებებით, ბევრი რამე შეიძლება მოიცავდეს სამკვიდროს, ეს უნდა იყოს აუცილებლად მის საკუთრებაში, მის კუთვნილებაში. მაგალითად, თუ კი საუბრობთ უძრავ ქონებაზე და მე ვტოვებ უძრავ ქონებას სამკვიდროდ, აუცილებლად ეს ქონება უნდა იყოს ჩემი და უნდა იყოს, უნდა დასტურდებოდეს ის ფაქტი, რომ ქონება ეკუთვნის მემკვიდრეებს. ვინ შეიძლება იყოს მემკვიდრე? მემკვიდრე შეიძლება იყოს ნებისმიერი პირი, რომელიც იმ მომენტისათვის არის ცოცხალი და ასევე ძალიან საინტერესო არის ქართული სამოქალაქო კოდექსი ამბობს ამას, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსი ამბობს იმას, რომ მემკვიდრე შეიძლება იყოს პირი, რომელიც მემკვიდრეების გარდაცვალების მომენტისთვის იყო ჩასახულიც. ანუ ამ შემთხვევაშიც კი აქვს უკვე დაბადების შემდეგ მას მემკვიდრეობის უფლება. ეხლა რა შეეხება კანონით მემკვიდრეებს? კანონით პირველი რიგის მემკვიდრეები არიან მეუღლეები. არსებობს ხუთი რიგი. ხუთი რიგი, კი ბატონო. პირველი რიგის მემკვიდრეები არიან მეუღლეები, მშობლები და შვილები. ესენი არიან ის მემკვიდრეები, რომლებიც პირველად განიხილებიან კანონის მიხედვით იმ მემკვიდრეთა წრეში, რომელიც ყავს მემკვიდრეებს და მათ აქვთ უპირატესი უფლება, მხოლოდ როდესაც ანდერძი არა გვაქვს და ანდერძე რა უპირატესი უფლება აქვს, ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ. კანონიერ მემკვიდრეებს, რომელთაც აქვთ უპირატესი უფლება, მიიღონ ქონება. ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, ხო, შვილიშვილთან დაკავშირებით, არის რატომ არც ადარჩანს შვილიშვილი? ხო, არ ფიგურირებს. საქართველოს სამოქალაქო კოდექსი შვილიშვილის უფლებებსაც იცავს, შვილიშვილიც განიხილება პირველი რიგის მემკვიდრედ, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ცოცხალი აღარ არის მისი მშობელი, რომელიც მემკვიდრეების მემკვიდრე უნდა ყოფილიყო. რა თქმა უნდა, მოისაზრება შვილიშვილი, ოღონდ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ უკვე მისი მშობელი. აუცილებელია ერთ-ერთი მათგანი თუ ორივე მათგანი. ნახეთ, სამკვიდროს სახასიათებელი
ხასიათებს, რომ ნათესაური კავშირი უნდა კონდეს, ანუ შვილიშვილი დედის მხრიდანაც შეიძლება იყოს მემკვიდრე და მამის მხრიდანაც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ შვილიშვილი ესე დედა შეიძლება იყოს თავისი მემკვიდრეების მემკვიდრე, მამაც არის თავისი მემკვიდრეების მემკვიდრე. შესაბამისად შვილიშვილიც გამოდის ის საერთო რგოლი, რომელიც ორივე მხრიდან შეიძლება იქნას სამკვიდროს მიმღებით. Ოღონდ აქ გვიდგენს აუცილებელ პირობად საქართველოს კანონმდებლობა მას, რომ გარდაცვლილი უნდა იყოს მისი მშობელი, ანუ შვილი, რომელიც პირველი რიგის მემკვიდრეა. მეორე რიგის მემკვიდრეები, ვინ შეიძლება იყვნენ მეორე რიგის მემკვიდრეები? აქ ალბათ ყველაფერი ნათელია, ესენ შეიძლება იყვნენ დები და ძმები თვითონ მამკვიდრებლის. აუცილებლად მესამე რიგზეც უნდა გადავიდეთ, ამას დიდი განმარტება არ ჭირდება. პაპა და ბები არიან უკვე მესამე რიგის მემკვიდრეები. დეიდები, მამიდები, ბიძიები, ესენები, ბიცოლა არის. ბიცოლა მემკვიდრე არა, მხოლოდ დეი და ბიძია და მამი და ბიცოლას ნათესაური კავშირი მამკვიდრებელთან, ანუ სისხლის მიერ ნათესაურის, ხო, თავისი სოლი. ეს უკვე ანდერძის მიერ. ეს უკვე ანდერძის მიერ. კი, კანონი ფარგლებში სამწუხაროდ ბიცოლები და რძლები ქართული სამოქალაქო კოდექსისთვის უკვე სამართლებრივად, ხო, არ არიან დაცულები. სამართლებრივად არ არიან დაცულები ის ამ სტატუსით, როგორც ბიცოლა და როგორც ძალი. ახლა რაც შეეხება მეხუთე რიგის მემკვიდრეს, ესენი შეიძლება იყვნენ დიშვილები, ძმიშვილები და მათი შვილები. ანუ თითოეული მათგანი, რომელიც ჩამოთვლილი არის დიშვილები, ძმიშვილები, დეიდაშვილები, ესენი ვინც არიან, ყველანი შეიძლება ერთმანეთის გამორიცხვის, მე ანუ თანაბარწილად არიან. ყოველი პირველი ხაზის მემკვიდრის არსებობა გამორიცხავს შემდგომი ხაზის არსებობას. ანუ თუკი პირველი რიგის მემკვიდრე ერთი მაინც არის, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე რიგის მემკვიდრეები არ განიხილებიან, რა თქმა უნდა, და ვერ ექნებათ პრეტენზია სამკვიდროს მიღებაზე. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ალბათ თუ არც ერთი რიგის მემკვიდრე არ აღმოაჩნდა, ალბათ ძალიან საინტერესოა რა ემართება, ხო, ამ ქონებას სად მიდის. ასეთი ქონება უმკვიდრო ქონებაა, რომელიც გადაეცემა სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს უფლება არ აქვს თქვას უარი სამკვიდროს მიღებაზე, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ასეთი სახის ქონება გადაეცემა სახელმწიფოს. თუმცა ძალიან იშვიათია, რომ რომელიმე რიგის მემკვიდრე, ხო, ძალიან იშვიათია, რომ არიყოს, თუმცა არსებობდა ასეთი შემთხვევები. კი, არსებობდა ესეთი შემთხვევებიც, როდესაც კი იყო პრაქტიკაში ასეთი შემთხვევები, სამკვიდროს აუღიათ უკვე მე ამას უკვე შესაბამისი სამსახურები ახორციელებენ სახელმწიფო საკუთრებაში უმკვიდრო ქონების აღრიცხვასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოა. ესაც შეეხება კანონიერებას. ხო, კიდე არის თარიღი ნიუანსები, რომელიც შეგვიძლია გვიამბოთ, რას გულისხმობ შემდეგ ქართულებები და ხო, ქართულებები აუცილებელი არის, რომ ყველა კანონის მიერ მემკვიდრე იყოს ინფორმირებული იმის თაობაზე, რისი უფლება აქვს მას. აუცილებელია, რომ ნებისმიერმა მემკვიდრემ რომ არ გაუშვა სამკვიდროს მიღების ვადა და იყოს დაცული თავის სამკვიდროში, დროულად მიმართოს სანიტარო ბიუროს სამკვიდროს გახსნის თაობაზე და არ გაუშვენის ვადა, რომ შემდგომში სადაო არ გახდეს. ამ შემთხვევაში მოდით ჯერ ვთქვათ, როდის იხსნება, ხო, სამკვიდრო. სამკვიდრო იხსნება პირის გარდაცვალებისთანავე ან მისი გარდაცვლილად გამოცხადებისთანავე. ანუ თუ კი პირი გარდაიცვალა, მისი სამკვიდრო უკვე გახსნილია და უნდა დაიწყოს ჩვენ მოქმედება მის მისაღებად. გარდაცვალებიდან 6 თვის ვადაში აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, უნდა მივიღოთ ჩვენ ეს სამკვიდრო, მაგრამ რაც უფრო მალე გარდაცვალებიდან გავაკეთებთ ჩვენ განაცხადს ანოტარო ბიუროში სამკვიდროს მიღებაზე, მით უფრო მეტად ვიქნებით ჩვენ დაცულები, არ რომ არ გაგვივიდეს ეს ვადა და შემდგომში კი ფაქტობრივი ფლობაც არსებობს ასეთი, ამაზეც ალბათ ცოტა მოგვიანებით მოკლედ შევეხები ამას, რომ რაიმე გარდაცვალებები არ შეგხვდეს, როგორც წესი მოქალაქეებს არ გვიყვარს ჩვენ გარდაცვალებების სწრაფად გვიყვარს საკითხების მოგვარება, რომ არ შეგხვდეს, ამისთვის აუცილებლად ლებელი არის, რომ კი შესაძლებელია ეს ჩვენი ქართული ტრადიციიდან გამომდინარე ცოტა უხეშადაც კი ჟღერდეს, მაგრამ უნდა მივიდეს სამოქალაქო საზოგადოება იქამდე, რომ თავისუფლებების დაცვაზე იზრუნოს ძალიან მოკლე ხანში. ნუ დაველოდებით მანდამაინც 6 თვის გასვლა. თუ კი 6 თვე გავა, ამ შემთხვევაში იკარგება ქონება. არა, ქონება არ იკარგება, შემდგომში გართულებული ცოტა გართულება ხდება. ნახეთ, 6 თვის გასვლის შემდეგ ყველაზე კარგი არის და კარგ მდგომარეობაში არიან ის მემკვიდრეები, რომლებმაც უკვე ფაქტობრივად დაეუფლნენ მემკვიდრეების ქონებას. რას გულისხმობს ფაქტობრივი დაუფლება? თუ კი მამკვიდრეების გარდაცვალების შემდეგ მე ვცხოვრობ იმ სახლში, რომელიც მამკვიდრეების სამკვიდროში შედის და რომელიც მე მივიღე ფაქტობრივი ფლობით, ეს ნიშნავს, რომ მე უკვე მივიღე
ჩემი სამკვიდრო. მივიღე ფაქტობრივად და ეს ნიშნავს იმას, რომ მე გავხდი უკვე ამ ქონების მემკვიდრე და გავხდი უკვე ამ ქონების მესაკუთრე. ზუსტად ამას გვეუბნება სამოქალაქო კოდექსი. მაგრამ შემდგომში უკვე, როდესაც მე დამჭირდება ჩემი სამკვიდროს დადასტურება დოკუმენტალურად, დადასტურება იმისთვის, რომ მივიღო სამკვიდრო მოწმობა და რეალურად ეს ქონება უკვე აისახოს იურიდიულად, მოხდეს ჩემს საკუთრებაში გადმოვიდეს ამ ქონების ნაწილი თუ მთლიანად ქონება, რომელიც მე მივიღე, ამისთვის უკვე ისევე ნოტარიუსი მჭირდება. და ნოტარიუსთან აუცილებელი არის ფაქტობრივი ფლობის დადასტურება. ფაქტობრივი ფლობის დადასტურების რამდენიმე გზა არსებობს. იყო რამდენიმე წლის უკან, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, ეგრეთ წოდებული მუნიციპალიტეტები, მუნიციპალიტეტის სამოქმედო ტერიტორიული ორგანოები გაცემდნენ ცნობას ფაქტობრივი ფლობის თაობაზე. შემდგომში იყო სასამართლოები, გაცემდნენ იურიდიული მნიშვნელობის მქონე ფაქტები დგებოდა სამკვიდროს გახსნის ადგილის შესახებ. ანუ ცოტა მაინც არის ეს კი, რა თქმა უნდა, ფაქტობრივი ფლობით მივიღეთ. ჩვენ სამკვიდროს ვერავინ ვერ შეეხება, მაგრამ მაინც გვიწევს განსაზრული გართულებების გავლა ფაქტობრივ ფლობასთან დაკავშირებით, ის რაც არ გვიყვარს ჩვენ მოქალაქეებს. ამიტომ რომ ვიყოთ დაცული, ჯობია რომ იმ კანონით დადგენილ ვადაში გავაკეთოთ განაცხადი ნებისმიერ სანოტარო ბიუროში. და რომ ვიყოთ დაცულები, ზოგადად იურისტთან კონსულტაციები ნებისმიერ თემაზე რამდენად აუცილებელი და ეს კულტურა როგორ არის განვითარებული თქვენ შემთხვევაში? რამდენად ხშირად მოგმართავენ უბრალოდ კონსულტაციებს? საკმაოდ დიდი ხანია, რაც იურიდიულ დახმარების სამსახურში მუშაობ. 10 წელი არის უკვე მე ვეწევი ამ საკონსულტაციო საქმიანობას. მთელი ამ ხნის განმავლობაში არსებობს მომართვიანობა. თუ კი ძინა პერიოდებში მომართვიანობა იყო იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ აი უკვე მაქვს პრობლემა და როგორ მოვაგვარო, ბოლო პერიოდებია უკვე შეიმჩნევა ტენდენცია იმისა, რომ აი რომ არ მექნეს პრობლემა, რა უნდა გავაკეთო, რომ არ დადგეს პრობლემა, როგორ უნდა მოვიქცე. თუმცა ძალიან ცოტა ასეთი ადამიანები, მაგრამ ამის ტენდენცია ნამდვილად არის და დამაიმედებლად გამოიყურება. რა თქმა უნდა, ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების სამართლებრივი თვით შექმნა აუცილებლად უნდა გაიზარდოს და არის ამისი ტენდენცია, რომ გაიზრდება, მისწრაფებაც გვაქვს და საზოგადოებაც ყავს ისეთი, რომ ნამდვილად იზრუნებს თავის მომავალზე. ძალიან კარგი, მოდი ჩავეხოთ იმ თემას, რასაც ეხება შემდეგი. ანდერძი. როგორ უნდა იყოს ანდერძი? ასვისაც გადაუწყვეტია შეადგინოს ანდერძი. ანდერძი შეიძლება იყოს ორი სახის. ეს არის სანოტარო წესით დამოწმებული ანდერძი, რასაც რთულწერილობით ფორმას ვეძახით ჩვენ იურისტები და არის შინაურული ანდერძი, მარტივი წერილობითი ფორმით შეიძლება იყოს დაწერილი ჩემს მიერ. სახლში არ იყოს სანოტარო წესით დადასტურებული, მაგრამ ასეთი ანდერძის არსებობასაც რა თქმა უნდა ქართული, კი, რა თქმა უნდა, ზუსტად ისეთივე ძალა აქვს, როგორც სანოტარო ორგანოში დაწერილ ანდერძს. ახლა მოდი მივყვეთ სტანდარტის თავისებურებებს, ხო? რა თავისებურებები გააჩნია ანდერძს? ჩვენ თუ კი ვთქვით, რომ მის ხუთი რიგის მემკვიდრე, რომელზედაც რამდენიმე წუთის წინ ვისაუბრეთ, აპრიორი არიან მემკვიდრეები და მათ არაფერი არ ჭირდებათ გარდა დაბადების მოწმობისა და ნათესაური კავშირის დამადასტურებელი დოკუმენტებისა მემკვიდრეებთან, ანდერძს მას შეიძლება აბსოლუტურად შეგვიცვალოს ყველაფერი. ზოგისთვის თავდაყირა, ზოგისთვის არა. ნახოთ როგორ ანდერძის შინაარსი როგორია იმის და მიხედვით. ანდერძისთვის არ არის აუცილებელი ნათესაური კავშირი. მე შემიძლია ჩემი ანდერძით ჩემი ქონება, რომელიც ჩემი სამკვიდრო, რომელიც მე მაქვს და რაც უნდა შედიოდეს მასში, ეს იქნება მოძრავი ნივთი და უშოთ ჩემთვის საყვარელი ავტოკალამი, ჩემთვის საგვარეულო ძვირფასი ნივთი, უძრავი ქონება, ავტომობილი, ნებისმიერი რამ შეიძლება დავუტოვო იმ პირს, რომელთანაც არ მოქაქვს მე არანაირი ანუ ნათესაური კავშირი, მხოლოდ ემოციური მაქვს ამ ადამიანთან და დავუტოვო ამის გამო. უფრო მეტიც, ანდერძით მემკვიდრე შეიძლება იყოს იურიდიული პირიც, ანუ შეიძლება იყოს რომელიმე დაწესებულება. აი მაგალითად, თქვენს ტელევიზია შეიძლება ვინმე ანდერძით დაუტოვოს რაიმე ქონება. მაგალითად, იტალიაში მედამ თავისი ქონება დაუტოვა იმ საავადმყოფო, სადაც იმუშავა. სრული ქონება. კი, სრული ქონება დაუტოვა იმ საავადმყოფოს, სადაც იმუშავა. ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ სრული ქონება, ანუ ეს ქართული კანონმდებლობა ამას არ იცნობს, მაგრამ არსებობს, როდესაც ხდება შინაური ცხოველებისთვის. ბედნიერი კადები და ხოლები. კი, ქონების დატოვება დისნეი ერთი საკმაოდ კარგი მულტფილმიც არის ასეთ საკითხთან დაკავშირებით და იურისტებს გვიყვარს ხოლმე ამ მულტფილმის მოყვანა მაგალითად. მაგრამ ნახეთ, რა ქართული რეალობა ალბათ არ ცნობს. ქართული რეალობა არა, არა, ქართული კანონმდებლობა არ ცნობს ასეთ შემთხვევას. მედი შემთხვევა შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ შინაურ ცხოველებს დაუტოვოთ და უანდერძოთ რაიმე, ასეთ ქართული კანონმდებლობა არა, პირდაპირ მიუთითებს, რომ ეს უნდა იყოს
Am შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ რომ ბოლომდე უნდა მივიდეთ ასეთი ანდერძით. Ან თუ კი შინაურული ანდერძის დაწერა აქვს, სულ სანოტარო წესითვე უნდა გავაუქმოთ ჩვენი სანოტარო წესით გამოხატულინება. Აი ამ შემთხვევაში გვაქვს სანოტარო ანდერძის უპირატესობა, მიუხედავად იმისა, რომ ორივე თანაბარი ძალის მქონია, მაგრამ თუ ერთი და იგივე ქონებაზია, ამ შემთხვევაში სანოტარო წესით დამოწმებულ ანდერძს უპირატესი ძალა გააჩნია. Ძალიან საინტერესოა, თუ კი მოანდერძე მთელ ქონებას არა მემკვიდრეს დაუტოვებს, ამ შემთხვევაში ვინ შეიძლება მიიღოს, ანუ ნათესავები და ამ შემთხვევაში შვილები რა, ქონების რა წილი შეიძლება. Კი, ამ შემთხვევაში გვაქვს ასეთი რამ. ქართული სამოქალაქო კოდექსი ითვალისწინებს სავალდებულო წილს. Ანუ რას ნიშნავს სავალდებულო წილი? Იმ პირებს, რომლებიც არიან მემკვიდრების პირველი რიგის მემკვიდრეები. Აი, რომ ვისაუბრეთ, შვილი, მეუღლე, მშობლები გარდაცვლილის. Აი, მხოლოდ ამ კატეგორიას, ნუ შვილი შვილსაც იმ შემთხვევაში თუ ცოცხალი აღარ არის მისი მშობელი, შეუძლია მიიღოს სავალდებულო წილი. Და რა არის ეს სავალდებულო წილი? საიდან გამოითვლება, ხო? როგორ არის, რამდენს გულისხმობს? კანონმდებელი გვეუბნება, რომ სავალდებულო წილი იქნება იმ ქონების ნახევარი, რაც მას უნდა მიეღო ანდერძი, რომ არ ყოფილიყო დაწერილი. Ну, პირობითად, თუ კი მამკვიდრებელს გააჩნია 100 ლარის გონება და ყავს ერთი პირველი რიგის მემკვიდრე, ხო? ამ შემთხვევაში და მას უნდა მიეღო ეს 100 ლარი მთლიანად, რომ ანდერძი არ ყოფილიყო დაწერილი. აი ამ ქონების ნახევარს სავალდებულო წილით მაინც, ხო, აი ამ იმის ნახევარს მიიღებს, რაც შემთხვევაში. Კი, რაც ანდერძი თუ იყოფა ეს და უშუალოდ რამდენიმე თუ სავალდებულო წილის მიმღები 4 მემკვიდრია, შესაბამისად აი ეს ნახევარი გაიყოფა დაუშვათ ამ მემკვიდრეებზე და ასე შემდეგ. ეს არის სავალდებულო წილი. აქ მინდა ვისაუბრო სანდერძო დანაკისრზე. Ანუ სანდერძო დანაკისრი რას გულისხმობს? სანდერძო დანაკისრი გულისხმობს იმას, რომ როდესაც მემკვიდრებელი გამოხატავს თავის ნებას, რომ დაუშვათ მე ვტოვებ ამ ქონებას და ვუტოვებ ვიღაც X პიროვნებას, ამ X პიროვნებას თანვე ვუდგენ რაღაც ვალდებულებას, რომ აი ამ ჩემს შეიძლება იყოს ეს ვალდებულება. ეს ვალდებულება შეიძლება იყოს დაუშვათ რაღაც ნაწილი აი პირობითად რომ თქვა საქველმოქმედო ორგანიზაციისთვის რაღაც თანხის გადარიცხვა შეიძლება იყოს. შესაძლებელია იყოს რომ დაუშვათ მისი საგვარეულო ნივთი რო დაუშვათ არ გაიყიდოს არასდროს და დარჩეს ეს თვითონ მამკვიდრებლის ნებაზე არის ეს დამოკიდებული, რა სანდერძო დანაკისრს აირჩევს, როგორი სახით აირჩევს. თუმცა არსებობს სამოქალაქო სამართალში ასეთი როგორ ვთქვა, ნორმა, ასეთი დანაწესი, ასეთი მითითება, რომ შესაძლებელი არის სანდერძო დანაკისრზე ლეგატს უწოდებთ მას იურისტები, შესაძლებელია ასეთი არსებობდეს სანდერძით მემკვიდრეობის დროს.
სანდერტო დანაკესრთან დაკავშირებით რა შეიძლება ითქვას, ასევე შეიძლება ითქვას ის, რომ მაგალითად თუ კი მე ვინმეს თუ კი მამკვიდრებელის რჩენაზე იმყოფებოდა კიდე ვინმე, ანუ რაღაც კომპენსაციას ადლებდა რჩენის მიხედვით, აი მარჩენალის გარდაცვალების შემდეგ შესაძლებელი არის იმ პირმა, ვინც იღებდა სარჩოს, მოითხოვოს ასევე მემკვიდრისგან ასეთი სარჩოს მიღება, შესაძლებელი არის რომ თვითონ მოანდერძემ დააწესოს ასეთი ჩანაწერი, გააკეთოს თავის ანდერძში და ასე შემდეგ. საკმაოდ რთული არის, ნიუანსური სამართალია სამემკვიდრეო სამართალი. ასე რომ ეს ერთი შეხედვით ნახევარ საათში ვერ ამოიწურება, მაგრამ საინტერესოა ის ფაქტი, რაიმე სანოტარო ქმედება თუ შეიძლება ადამიანმა ინტერნეტის მეშვეობით განახორციელოს, ესე იოლად. აი, სამემკვიდრეს მიღება ინტერნეტით არა გამორიცხულია, თუმცა ჩვენს კოდექსში არის ესეთი ჩანაწერი, სამემკვიდრეს მიღება შემიძლია წარმომადგენლის მეშვეობითაც და არსებობს სანოტარო ბიუროებში ესეთი რამ, მინდობილობის გაცემა ელექტრონული წესით, თუ კი მე ასეთ ელექტრონულ მინდობილობას მოგცემთ თქვენ, რომ თქვენ ჩემი სახელით იმოქმედოთ და მიიღოთ სამემკვიდრო, ჩემთვის იყოთ ჩემი წარმომადგენელი ამ ურთიერთობებში, ეს გამარტივებს. ანუ ინტერნეტი რაღაც შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც გვიადვილებს. ზოგადად ინტერნეტი გვიადვილებს ყველაფერს, ამ შემთხვევაშიც გაადვილებულია, რა თქმა უნდა. მხოლოდ მინდობილობის მიღების გზით, თორე ინტერნეტით სამკვიდროს ვერაფრით ვერ მივიღებ. და რაც შეეხება ქალბატონო თამა, რამდენად არის შემთხვევები, როდესაც მემკვიდრე საერთოდ უარს აცხადებს თავის მემკვიდრეობაზე, რამდენად ხშირია და რატომ შეიძლება თქვას მან უარი? რაზე უნდა გაამახვილოს ზოგადად ყურადღება? ნებისმიერი სამოქალაქო სამართალი არის ურთიერთობების და ნების გამოვლენის სამართალი. შესაბამისად, ეს მემკვიდრეობითი სამართალიც ნების გამოვლენაა, ხო? სამკვიდროს მიღება სამკვიდროზე, როდესაც ანდერძ წერ ჩვენი ნებაა და ჩვენი ნებაა გამოვლენილი და ჩვენი ნებაა მივიღოთ თუ არ მივიღოთ ეს სამკვიდრო. ამიტომ ვინაიდან ყველა კანონი და ყველა კოდექსი ძირითადად მიმართულია იმისკენ, რომ ადამიანის უფლებები იყოს დაცული, ჩემი ნებაა მე მივიღო თუ არ მივიღო სამკვიდრო. აქედან გამომდინარე, სამოქალაქო კოდექსში არსებობს უარის თქმა სამკვიდროზე. შეგვიძლია ჩვენ მემკვიდრეებმა, მოქალაქეებმა ვთქვა უარი და არ მივიღოთ სამკვიდრო. რა შეიძლება იყოს ამისი? რატომ შეიძლება თქვა უარი? რატომ შეიძლება ვთქვა უარი? უარის თქმას ასეთი საკანონმდებლო მიზეზები, რომ ნამდვილად კანონში რო გაწერილი იყოს, რომ აი ამიტომ და თქვა უარი სამკვიდროს მიღებაზე არა. თუ კი სურვილი მაქვს, მე ვიტყვი უარ სამკვიდროს მიღებაზე სხვა მემკვიდრის სასარგებლოდ. დაუშვათ ხშირია შემთხვევები, როდესაც დედები ამბობენ შვილების სასარგებლოდ უარ სამკვიდროს მიღებაზე, დედმამიშვილები ამბობენ ერთმანეთის სასარგებლოდ სამკვიდროს მიღებაზე. უარს მაგრამ ალბათ ესენი მხოლოდ ქართულ პრაქტიკას ნობს ესე. არა, არა, სხვათაშორის არსებობს, სადაც გერმანულ სამოქალაქო სამართალში, ანუ ქართული სამოქალაქო სამართალი ის ბაზა არის გერმანული სამოქალაქო სამართალი და გერმანულ სამართალში ზუსტად ანალოგიური შტრიხები გვხვდება კანონით მემკვიდრეობასთან დაკავშირებით და სამკვიდროზე უარის თქმასთან დაკავშირებით, ანუ მე გულისხმობდი დედამ თქვას უარის შვილის სასარგებლოდ ხოლმე ამ შემთხვევაში. არა, მხოლოდ ჩვენს მენტალობას და ჩვენს ტრადიციას მივაწერთ ამას, ეს არის კანონმდებლის მოთხოვნა, აი კოდექს რომ გადახედავთ და ჩახედავთ, არსებობს უარი მეორე მემკვიდრის სასარგებლოდ, უარი საერთოდ სამკვიდროზე, უარი წილის გაზრდა სხვა მემკვიდრის სასარგებლოდ სამკვიდროდან. ანუ ეს ჩვეულებრივი სამართლებრივი ურთიერთობებია, რომელიც შეიძლება ნებისმიერ სახელმწიფოში შევქმნას, იმიტომ რომ კანონი არ დაუშვათ გერმანულ სამართალში არსებობს ასეთი რამ, ქართულ სამართალში არსებობს ასეთი რამ. მაგრამ ყველაზე ხშირად, როდესაც ხდება ხოლმე უარი სამკვიდროზე, ეს არის ასე სამკვიდროს პასიური ნაწილის მიღება. ანუ სამკვიდრო შედგება ორი ნაწილისაგან: სამკვიდროს აქტიური ნაწილი, აქტივი, რაც ჩვენ სახეზე გვაქვს, და პასივი, ანუ ის, რა ვალიცა აქვს მამკვიდრებელს. თუ კი მე მივიღებ სამკვიდროს მამკვიდრებლისაგან, რომელს დაუშვათ პირობითად თქვათ 100 ლარის ღირებულებისას, მაგრამ მას გააჩნია ვალი 99 ლარი, ეს ვალიც ჩემთვის მიღებულია, ისევე როგორც აქტივი, თუ კი ვიღებ აქტივს, ვიღებ პასივს, ანუ ვიღებ ვალსაც. ამ შემთხვევაში, როდესაც ხდება ხოლმე, როდესაც პასივი აჭარბებს აქტივს და ვალი უფრო მეტია, ვიდრე სამკვიდრო ქონება. აქედან გამომდინარე, შესაძლებელი არის, რომ მემკვიდრემ თქვას უარი სამკვიდროს მიღებაზე და არ მიიღოს სამკვიდროს არც ვალი მიიღოს, არც აქტიური ნაწილი, აქტივი არ მიიღოს. ხო, პრაქტიკაში ესეთი შემთხვევები რამდენად ხშირია? სამკვიდროზე უარი აქტივის და პასივის გამო არასდროს, აქტიური ვალის გამო არასდროს არ შემხვედრია, თუმცა იყო ერთი შემთხვევა ისეთი, როდესაც მეუღლეების სამკვიდროს მიღებაზე იყო საუბარი, ზუსტად ამის გამო არიღებდა ერთ-ერთი მეუღლე უარს სამკვიდროს მეორე მეუღლისაგან, ფაქტობრივად ფლობდა ქონებას და კრედიტორმა მიმართა
სასამართლოს და მოითხოვა სამკვიდროს მიღება. თუმცა ანამდე ჰქონდა უარი განცხადებული მემკვიდრე სამკვიდროს. ძალიან საინტერესოა თქვენი მოსმენა, ძალიან საინტერესოა ეს თემა, მაგრამ ვიდრე დაგემშვიდობებით თუ კი შევაჯამებთ დღევანდელ ეთერს, რას ურჩევთ მოქალაქეებს იმისათვის, რომ გართულებები არ მოხვეს, რა უნდა გაითვალისწინონ, რა უნდა გააკეთონ, ვის უნდა მიმართონ და როგორ უნდა მოიქცნენ ზოგადად? პირველ რიგში აუცილებლად, როდესაც დაგვიდგება სამკვიდროს მიღების შემთხვევა, აუცილებლად მიმართოთ ნოტარიუსს, გავხსნათ ჩვენი სამკვიდრო, შევეცადოთ, რომ ყველა მემკვიდრე ერთად მივიდეთ სანოტარო ბიუროში, ყველა მემკვიდრემ გააკეთოს განაცხადი, რომ შემდგომში ავიცილოთ თავიდან თავები მემკვიდროებს შორის, რაც ძალიან ხშირია და ძალიან რთული და მტკივნეული დავებია და არ გავუშვათ სამკვიდროს მიღების ვადა. ხშირად ვიკითხოთ ჩვენი უფლებების თაობაზე, რაც მთავარია. რაშიც შეეგვეძლება იურიდიული დახმარების სამსახური? მათ გვერდით თავის ფარგლებში, ჩვენს გვერდით თავის მოქმედების ფარგლებში. ძალიან დიდი მადლობა სასიამოვნო თქვენი გაცნობა. დავიტოვებ იმედს, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და რა შეიძლება ჩემსა თქვენს ურთიერთობას ვირფასო ტელემაყურებლობა უნდა გითხრათ, რომ ეს ზედმეტად სასიამოვნო ქალბატონი თამარ ობოლაძე გახლდათ იურიდიული დახმარების სამსახურის იმერეთის უკაცობად ქუთაისის ბიუროს ადვოკატი. ქალბატონ თამარს მე აქ დავიმშვიდობები იმედით, რომ კვლავ შევხვდებით ჩემს ეთერში. მას და ძალიან საინტერესო თემების ირგვლივ ვისაუბრებ, დავამაღლებთ თქვენს ცნობიერებას და დაგიცავთ მთელი რიგი პრობლემებისაგან, რომელიც შეიძლება ერთი ნიუანსის, ესე რომ ვთქვათ, გამოტოვებამაც კი გამოიწვიოს. ამასობაში კი სრულიად საქართველოში 13:36 შესრულდა. ქალბატონ თამარს დავემშვიდობე, მაგრამ მე თქვენ არ დაგემშვიდობებით, რამოდენიმე წუთში კვლავ დაგიბრუნდებით. ეს გადაცემა შუადღე ქუთაისშია, რომის სპონსორის კაიტერია. დაგველოდეთ, გიბრუნდებით რამოდენიმე წუთში დროებით.